კოალიცია ქართული ოცნების გარდაბნიშტაბს ფონჯალაში მცხოვრებმა აზერბაიჯანული ეროვნების ახალგაზრდების ჯგუფმა წინასაარჩევნო კამპანიის წარმოებაში დახმარება შესთავაზა. მათ გარდაბნის ახალგაზრდულ ფრთაში გაწევრიანების სურვილი გამოთქვეს. აზერბაიჯანელ ახალგაზრდებს ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა არეშიძე და გარდაბნიშტაბის უფროსი შეხვდნენ და წინასაარჩევნო პრიორიტეტები გაასვლეს. აზერბაიჯანელების მოყვანა ქართულ ოცნებაში მათი დაშინების გამო მათ აი ამ ფონზე რთული გარდაბნის რაიონის გულისხმობები და ნელ-ნელა სკინული გალხვა როგორც იქნა და გამოჩნდნენ ადამიანები და სოფელ ფონიჭალიდან ჩვენთან ამოვიდა ახალგაზრდების ჯგუფი აზერბაიჯანული ეროვნების მოგებ საქართველოს მოქალაქეთა ჯგუფი მათ გამოთქვეს სურვილი ახალგაზრდულ ორგანიზაციაში გაწევრიანების Я один из азербайджанцев. მე ერთ-ერთი იმ აზერბაიჯანელთაგანი ვარ, რომელიც ამ ქვეყნის პატრიოტია და უყვარს ეს ქვეყანა და მისი ხალხი. ამ სახელმწიფოში მცხოვრები ყველა ეთნიკური უმცირესობის ჩათვლით. რამდენადაც შევძლებ დავეხმარები ქართულ ოცნებას.